ვიდეობისამო გესალმებით ყველას დაბრუნდით პირდაპირ ეთერშიც 9 საათი და 37 წუთია უკვე საქართველოსში როგორც გითხარით ჩვენ სტუმართან ერთად დაბრუნდით და მოკლედ ჟურნალზე ვაპირებთ სტუმართან ერთად და ერთად სტუმრებთან ერთად იმიტომ რომ ძალიან სტუმარიც ყავს მე ხო ძალიან ბევრი საინტერესო სიახლით ვართ წარმოდგენილები დღეს და საინტერესო თემას და მე ვთვლი რომ ესეთი ვის მკითხველებისთვის ვისაც უყვარს სიახლეები ვისაც უყვარს ხელოვნება კულტურა და ასე შემდეგ ამ ყველაფერზე შეგვიძლია ერთ ძალიან მარტივ გამოცემაში ნახოთ ხოლმე კვარტალში ერთხელ. დილამშვიდობისა ლანარო და მივესალმები ჩვენს სტუმარს. დილამშვიდობისა. მოგესალმებით. ლანარი. მოკლედ სტუმართან ერთად დაბრუნდით და უნდა წარმოგიდგინოთ გალბატონი ქეთა ლომიძე, რომელიც გახლავთ ჟურნალის დამფუძნებელი. მე გეტყვით ძალიან მოკლედ, რომ კიდევ ერთი ნომრის წარდგენა გამართა გუში, ეს იყო TBC გალერეაში ჟურნალი 12-ის და თუ რისგან შედგება სწორედ ეს უკანასკნელი ღმერთმოდაი პროსეკასკნელი იყოს ეს არსებული ნომერი ალბათ არსებული ნომერი კი ბატონო ამ შესახებ სტუმარი გვეტყვის თავად თუმცა მაინც უპრიანი იქნება ჩვენს მენელსაც ვუთხრათ ქეთა და გავაცნოთ ამ ჟურნალის ისტორია როდის დაიწყო რამდენი ხანია რაც არსებობს და რაც მთავარია რა არის ის მიზნობრივი კატეგორია რომლისთვისაც თავად ეს ჟურნალი მუშაობს დიახ მოგესალმებით, დილამშვიდობისა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. არ მეზრდება და არ მეზარება არასოდეს ამ ჩვენ ჟურნალებზე საუბარი და მით უმეტეს ახალ ნომერს რაც შეეხება. ძალიან სასიამოვნო იყო ამ ნომერზე მუშაობა, იმიტომ რომ ეს იყო პირველი პრეცედენტი რეალურად იმისი, რომ ნომრის რედაქტორი, ასე ვთქვათ, მოწვეული იყო კერძო კომპანია, როგორც TBC ბანკი. დანარჩენ შემთხვევაში ეს ჟურნალი იწვევს ხოლმე მოწვეულ რედაქტორებს, ესენი არიან ადამიანები საზოგადოებისთვის, ცნობადი თუ არაცნობად, ჩვენთვის საინტერესო ადამიანები, რომლებიც გონია, რომ ძალიან საინტერესო პროდუქტს, ასე ვთქვათ, ანუ ერთ ნომერს გააკეთებენ ჩვენთან ერთად. შესაბამისად ჩვენ უკვე ბაზარზე ვართ, ასე ვთქვათ, 2 წელია, უკვე ხო 2015 წლიდან. აჰა. ჟურნალი გამოდის კვარტალში ერთხელ. დიახ. და ყველა ნომერს ყავს თავის მოწვეული რედაქტორ, როგორც უკვე გითხარით. მოდი დავიწყოთ სულ თავიდან. როდესაც თქვენ რაღაც კატეგორიის ადამიანები დასხედით და თქვით, რომ უნდა შეიქმნას რაღაცა ახალი ჟურნალი, რომელსაც დავარქმევთ 12-ს. რა კატეგორიისთვის შეიქმნა ეს და რით განსხვავდება სხვა ჟურნალებისგან, იმიტომ რომ საბედნიეროდ არსებობს, თქვათ, სხვადასხვა დაახლოებით მსგავსი ტიპის ჟურნალი, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს კონკურენტად, ხო? თქვენ დაიყო თქვენი აქცენტები. ეს ჩვენი მესამე ჟურნალია, ანუ რეალურად ჩვენ ვუშვით ერთმანეთის კონკურენტები. ერთმანეთის კონკურენტები არ ვართ, იმიტომ რომ ჩვენი სამივე პროდუქტი აბსოლუტურად განსხვავდება ერთმანეთისგან. ხა რეკლამა და არ ჩამეთვლება, იმიტომ რომ ეს რაღაცა პროექტზე ვსაუბრობთ. ანუ პირველი ჩვენი ჟურნალი, რომელიც რეალურად დავიწყეთ და გავაკეთეთ, ეს იყო კულინარიაზე, და ქვია ჟურნალი კულინარტი. შემდეგი გავაკეთეთ ესე უფასო ინგლისურენოვანი ჟურნალი ჯორჯია თუსი, რომელიც რიგდება უფასოდ და არის წყალებს ინგლისურენოვანი თქო კაცოთ main magazine about Georgia. ანუ თავად ჟურნალი საქართველოს. კი ბატონო. რაღაცნაირად გვინდოდა რომ გაგვეცნო უცხოელებისთვის რომ არ ვართ მხოლოდ ხინკლის და მთის ქვეყანა და ჩვენთან კულტურული ბევრი საინტერესო რაღაცებიც კი ხდება. და ესეთი ვარსკვლავები ყავს, როგორც არის ანიტა რაჭველიშვილი, მაგალითად ხატია ბუნიათიშვილი და ასე შემდეგ და გორის ქალთა გუნდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი ბატონო. ეს არის მესამე პროექტი, რაღაცა რომელიც არის ესე მინდა ვთქვა, რომ უფრო არის ხელოვნებაზე. ოღონდ ეს ხელოვნება ეს ფართო გაგებით, ასე ვთქვა, რომ მოიცავს ყველაფერს. ანუ რეალურად ჟურნალი არის ადამიანებზე, რომლებიც რაღაცას ქმნიან. ან თუნდაც რაღაცნაირად გვინდა რომ ეს ახალგაზრდა თაობაც წინ წამოვიწოთ და გავაცნოთ ეს ადამიანები, ვინც რაღაცა მართლა ძალიან ნიჭიერები არიან, წვალობენ, შეიძლება არ აქვთ სახსრები, მაგრამ ძალიან საინტერესო პროდუქტებს ქმნიან ამ პერიოდში. იმსახურებენ საზოგადოების ყურადღებას. რა თქმა უნდა, იმსახურებენ იმას, რომ ხალხი მათ იცნობდეს. შესაბამისად, რაღაცნაირად ამის პოპულარიზაციას ვეწევით და გვიხარია, რომ ძალიან ბევრი არტისტი არის, ასე ვთქვათ, ჩვენი აღმოჩენილი, ან თუნდაც პირველად ჩვენს ფურსებზე დაიბეჭდა. მე აუცილებლად მინდა გავამახვილო ყურადღება, როდესაც ფრედერიკ ბეგბედერი იყო ჩამოსული ჩვენთან. ბევრმა გაიგო, რა თქმა უნდა, ეს ამბავი, იყო რიგები რომ აიღოთ ავტოგრაფი, მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, რომ თქვენი ინიციატივით იყო სწორედ ეს ყველა. არ, მე მგონი ყველა მიცოდა ჟურნალისტვის, რომელიც აი ახლა მიჭირავს ხელში ბატონი ფრედერიკი არჩეულებრივად გამოიყურება ფოტოზე, რომელიც გარეკანზეა. როგორ მოხდა ეს ყველაფერი? იცით, ჩვენი მოწვეული რედაქტორი იყო ოლგა ბაბლუანი ამ ნომრის და ოლგას
ასე ვთქვათ, ჩვენი სურვილი და ოლგას ძალიან დიდი სურვილით და მეგობრობით შედგა ეს მოწვევა. ნუ ოლგამ დაპატიჟა საქართველოში, რომ ეს და ეს ვარ ჟურნალის ნომრის რედაქტორი და გაინტერესებს თუ არა, რომ რაღაცნაირად ჩამოხვიდე ჩვენს ქვეყანაში, იქ წარადგინო შენი ფილმი, ეს ჟურნალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სიამოვნებით, დაგვთანხმდა და გვეწვია რამოდენიმე დღით და გააკეთე. ხდებოდა მართლა სასწაული. მაგრამ ვიღაცები ხუმრობდნენ, რომ ჯასტინ ბიბერ თვითონ ამბობდა სხვადასხვა, რომ თავი მგონია ჯასტინ ბიბერიო. წარმოდგენა არ ქონდა თუ ამ ხელა რაღაცნაირი რეზონანსი მოყვებოდა. კითხველი რომ ყავდა საქართველოში? არ მეგონაო, მაგრამ ნუ ამ დოზით თუ იქნებოდა ნამდვილად. მაგრამ მე მგონი ეს კარგი პიარის ბრალიც არის, ხო, რაღაცნაირად მე მაგაზეც ვაბრალებ. რა თქმა უნდა, გეთახმებით, კარგი პიარის ბრალია ეს ყველაფერი. ჩვენ გვაქვს რამდენიმე გამოცემა, რომელიც ახლა მაგიდაზე გვაქვს გაშლილი. მე მაინტერესებს, ანუ მე კი გავიგე უკვე, მაგრამ ჩვენ ყველა ვერ მოვიტანე ფიზიკურად, მაგრამ რამოდენიმე ხოლმე. ანუ თითოეულ ნომერს ყავს თავისი ავტორი, მოწოლი ავტორი. კი ბატონო. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი და რაც გამოარჩევს ერთ-ერთი გამასხვავებელი სხვა ჟურნალებისგან, მე წეღან თქვი, რომ წეღან შენ თქვი, რომ რაღაც ერთმანეთს გავს, ან შეიძლება რაღაც კონკურენტები იყვნენ, თუმცა ეს ესეთი რამე არ გამიგია. თავარი განსხვავებული ნიშანი რეალურად, რაც მის ბჭყალებში სიჭრელეს და თემების განსხვავებულად დანახვას, იმიტომ რომ ერთი რედაქტორის ხელში და ავტორის ხელში ხშირად ერთმანეთს, რაც რომ განსხვავებული თემა იყოს, მაინც რაღაც ერთ ფერში ახონა. და ამ შემთხვევაში, ანუ მკითხველისთვის სულ რაღაცა სიახლე და მოლოდინია, რომ რას ელოდოს. არა, მოლოდინია იცი, რომ ვინ იქნება შემდეგი და რას შემოგთავაზებს ის შემდეგ. ხო, შეიძლება ერთმანეთის კვისის არის ხოლმე, ხო, ერთი რედაქტორებიც ესე მგონია, რომ რაღაცნაირად სუ არის, რომ აი მე იმ ბასადებნები. ხო, თვალსადები, რომ აი მე შემდეგში ის უფრო კარგი იქნება, ნუ უფრო ეს გავაკეთე. მე რას ვიზავდი? ხო, აი მე იმას გავაკეთებდი. ხო, ესეც რაღაცა ჩელენჯი არის და საინტერესოა ძალიან და მაგას ვამბობდი ზუსტად, რომ ყველა ნომერი გამოდის განსხვავებული. ანუ თემები და რუბრიკები რა თქმა უნდა რჩება, რაც არის დაუშვა ჟურნალის თავარი კონტენტის ასე ვთქვათ ხაზი, მაგრამ რედაქტორიდან გამომდინარე, ანუ მისი პროფესიის, მისი ინტერესიდან გამომდინარე, ეს თემები რაღაცაა, ანუ ზოგი თემა წინ მოდის, ზოგი უკან, ხო? ანუ ნაწილდება. შესაბამისად, ყველა ნომერი გამოდის განსხვავებული. ანუ გონია, რომ ჟურნალი 12-ის ყველა ნომერი არის ახალი ჟურნალი და არა ახალი 12-ის 12 მაგალითად. ხო, ამიტომ ეს მართლაც რომ ძალიან ესეთი განმასხვავებელი ნიშანია. საფერავი ხიხვი წვან ოცხანური საფერე ავასირხვა კაპისტონი ჩხავერი და კაბერნე ჩხავერი და კაბერნე რქაციცელი ოჯარეში თავგვერი ბინო გაჭიჭი ჩინური ხისი შავკაპიტო მუჯურეთული და შარდული თეთრა კუნძა ბუდე შური ლარჯულაი და გორულა ალექსანდროული უსახელური სოლიგური გრახუნა სოლიგური გრახუნა ერთ მაგარ აგრდელდევანა ცელშავი და ამალახუ სიცხა ჯანიშკაბა მაჯანაური ალაგასტური ატესა ასე დაბრუნდით ისე პირდაპირ ეთერში, როგორც გითხარით, ჟურნალ 12-ზე ვსაუბრობ და განსაკუთრებით ახლა აქცენტს გავამახვილებთ იმაზე, რისი წარდგენაც გამართა გუშინ 19 საათზე TBC გალერეაში. ეს იყო ნიაზ დიასამიძის მიერ ანბანის თემაზე შესრულებული ნამუშევრები, მისი წარდგენა, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ნახატებზე საუბარია. კი, ნახატებზე საუბარია. და ნამუშევრები შეიძლება ადამიანებმა ფიქრობენ მუსიკალური ნაწარმოებები შეიძლება. ამ შემთხვევაში ჩვენ ზვენელებში არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებმაც არიციან, მინდა ვუთხრა, რომ ნიაზ დიასამიძის პირველი პროფესია როგორც ასეთი არის ხატვა. და არაჩვეულებრივი ნამუშევრები შემოგთავაზა ნამდვილად ქართული ანბანი. აჰა. დას მოიცავს ეს ყველა. მე მგონია, რომ ძალიან საინტერესო ნახვა იყო გუშინ TBC არტ გალერეაში, სადაც 12 ანბანის ასო იყო გამოფენილი. 12 ჟურნალი 12 და ასე შემდეგ, რაზეც ერთად 12-ზე გვაქვს ხოლმე აქცენტი.
12 საუკეთესო ასვამორჩიეთ ამბანის. Ну, ისიც რა, ხო, დაახლოებით ესე. ინტერ ყოლასო არის დახატული სხვადასხვა გრაფიკაში, სხვადასხვა ფერში და დავშოთ რომელიც უფრო კონკრეტულ გამოფერას მოხდება და ის არჩეთ თქვენიას. და დიდი მადლობა მას ამისთვის, ამიტომ ყდაზეც არის ამ თემი წარმოდგენილი და ამშვენებს ჟურნალს. თვითონ ანბანზე მგონი რომ ნიაზი უფრო კარგად ისაუბრებს მერე მომავალს როგორ ეყარებათ სტუმრად, მაგრამ ძირითადი აქცენტი არის წერე ქართულად და წერე ნიაზივით. ბევრჯერ ვახსენეთ და ბოლოსთვის შემოვინახეთ ეს ინტრიგა. რატო 12? რატომ გადაწდა რომ ჟურნალს დაერქვას 12? თავიდან მქონდეს იდეა რომ გვინდოდა რომ ანუ თვე შეიძლება ყოფილიყო და ანუ ყოველ თვე ყოფილიყო მოწოლი რედაქტორი შესაბამისად 12 და იყრებოდა კარგად, მაგრამ მე მივხვდით რომ ფიზიკურად იმ ადამიანებს ვისაც ვიწევთ ისინი იმდენად დაკავებულები არიან ჩვენზე უფრო კიდევ რომ რაღაცნაირად ესე დრო იმისთვის რომ ადგნენ და რაღაცნაირად უცებ სამკვირაში ან ორ კვირაში გააკეთონ ნომერი შეუძლებელია. შესაბამისად ზარ დროის ფაქტორი და ამიტომ მივხვდით რომ ჯობია რომ რაღაცნაირად არ დავზარალდეთ და ესე სამ თვეში ერთხელ გამოვიდეთ წნარად, ვშვიდეთ ვრცელი მასალით და კარგი ფოტოპროექტებით და ასე შემდეგ. და იყოს რაც თავარია ძალიან ისეთი დამაკმაყოფილებელი და კარგი ნომერის ჯობს ბევრი დრო და ფასიც აქვს ძალიან ნორმალური შესაბამისად ჩვენ რაღაც ორიენტირებული ვართ ხარისხზე, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან საინტერესო ავტორები მუშაობენ, არ დავასახელებ მათ ესე რაღაცნაირად არჩევეთულს, მაგრამ იკითხეთ ჟურნალი 12 მართლაც რომ ძალიან საინტერესო. ძალიან კარგი, რას ნოველოდეთ მომავალში, ვიცით უკვე? როგორ არ ვიცით, მაგრამ ჯერ ვერ გაგანდოთ შემდეგში. ანუ არ გეტყვით ჯერ. ჯერ სამწუხაროდ ხარ, და ერთად ბოლოს ვანონსებთ ხოლმე, ასე ვთქვათ. ვერც მოწეულ რედაქტორს ვიტყვი. მოწეულ რედაქტორს ვერ ვიტყვი სამწუხაროდ. ყველაფერი დაგვიმალა, დატოვა ინტრიგა. კი ბატონო, იყოს ასე, ჩვენ წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა უკვე. კიდევ ერთხელ ჩვენს ფანელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ დით ჟურნალზე 12 და მისი და დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი ქეთა ლომიძე. ახლა მოგიკითხა უკვე მე მგონი. ახლა გამარჯობა. ბახვა ნაცტენი ვარ. ეს რა უნდა იყოს, მაგრამ ნუ რა ვქნათ, ვერ გამოვიდა ასე, სამაგიეროდ ქეთამ გითხრა ყველაფერი ამ ჟურნალთან დაკავშირებით. ნამდვილად მე ჩვენს ფანელს ვეტყვი, რომ ესეთი ლამაზი ჟურნალია, დავიწყოთ ამით. ლამაზი და გასაგები მიზეზების გამო მოიტანა ცოტა, იმიტომ რომ ძიმეა. და ძიმე კი ბატონო, ასე რომ ძალიან მიხარია, რომ ჩვენს გადაცემაშიც ვისაუბრებთ ამ არჩეულებრივ ჟურნალზე. მადლობა ქეთას, ქეთა გემშვიდობები. მადლობა, გისურვებთ წარმატებას. ასევე ჩვენს გისურვებთ წარმატებას.